მოგესალმებით, მე ბოდებო დიდება უფალს გილოცავთ დღევანდელ დღეს გიორგობას შეგვეწვიოს უფალი მამაძე და სულიწმინდა. ემიგრანტებო, აგ არა ვარ. ბაზრის შესასვლელი. ამ ბაზარი მთელი საქართველო გახდა და მთელი იმერეთი. ანახებთ ეხლა. გვირაბები. წავედით მოედნისკენ. წავედით გავაჭრებულ საქართველოში. არა ენა, არა მამული, მარტო ვაჭრობა, ვაჭრობა. ვაჭრობა და ვაჭრობა. ყველგან დახლებია. ყველგან ვაჭრები არიან. ქართველები აქციენ ვაჭრებას. კი ვართ ასეთ დღეში, ა? ქართველები აქციენ ვაჭრებას. კი ვართ ასეთ დღეში. გავაჭრებული ქუთაისის სირცხვილი ჩვენ კაცებო. ერთი ორი წესიერი კაცი გამომიგზავნეს ქუთაისში. სანთლით რო ეძებო კაცს ვერ ნახავ. ბავშვები კიდე კარგი, ახალგაზრდები გვყავს, მადლობა უფალს, სწორე. ბავშვები ბევრი მეხვერწებიან, ირაკლი ბიძია გვიყვარხარ შენ გვერდით ვარ. კაცები ბიჭო დამენახეთ, სადა ხარ? თქვენ მშობელ ძაღლებო, კაცები აღარ დარჩით ქუთაისში? ჰა? მე რო ვიცოდე, თორე როგორ არ არიან? მე რო ვიცოდე. არ მეთქმის, არ გვეთქმის. არ გაგვივლია წლები, მეობა, კაცობა. ერთო რას გვანან შარვლებში ჭინკები, გათახსირებულები. გამარჯობა დედ. გათახსირებულები. წახთენილები. წახთენილები ყველა. ქალი, კაცი ერთმანეთს დაემსგავსა, კაცი წახთენილია, კაცი ქალს დაემსგავსა, ქალი კი ეშმაკს. კი ვართ გაეშმაკებულები, კი ვართ ამისანა დღეში. აგერ ჩვენი გატყავებული ბაღი. ჯოჯოებად აქციენ ბაღი. ადრე ტყე იყო, ვერ გაიხედავდი. ეხლა ერთი 40 ხე მოჭრენ გონი ამ დედააფეთქებულებმა, ამ ეშმაკის მსახურებმა. მილიონრები არიან ამგენის მესვეურები, ჩვენი მთავრობაში არიან ეგენი ყველა. დასავლეთის ფულს რო ჭამენ ღორები და ხალხის ნამუსზე რო არ ფიქრობენ. ეგენი არიან ყველა აქ ქუთაისს არიან მოდებული, ეგენი ყველა. ჩვენი ბაღი გაატყავეს. რამხელა ტოტები აქვთ დაჭრილი. შეხედეთ, რომელი ხელი და რომელი ოჯახი გაიხარებთ ამის მერე. შეხედეთ, რამხელა ხეები აქვთ მოჭრილი. რომელი ოჯახი გაიხარებთ ამის მერე? წაიკითხეთ 74 ფსალმუნი, რა წერია მასეთებზე. წაიკითხეთ 74 ფსალმუნი, თქვენ ავადმყოფებო, მარტო ფული რო დააყენეთ პირველ ადგილზე და არც ღმერთი არ გინდათ და არც მამული და არც სარწმუნოება. თქვენს გარდა თქვენი მომავალი წავა ჯოჯოხეთში, თქვენი ტრაკები რო გაქვთ. ტრაკი რომ მიეცით ფულს ყველამ. ტრაკი რომ მიეცით ფულს ყველამ, ფულში რო გაცვალეთ ენა, მამული, სარწმუნოება. ასე გაგცვალათ უფალმა, იმიტომ რომ უღირსები ხარ და გავიწყდათ მცნებები. ეშმაკმა მოგატყვილათ, მოგანიჭათ თავისუფლება და ღმერთის ცნებები დაგავიწყდათ. ეგ ხართ თქვენ. ღმერთი არ გინდათ, ყველაფერში თავისუფლებას ეძებთ, ბოზებო. კი ხართ გაბოზებულები, მერე ყველა რომელი ხართ ერთი თქვენში წესიერი კაცი მანახეთ. ფულს რო დააყენებთ, კაცობაზე წინ კი ვართ, იმიტომ კაპიტალზე მიყიდული. ერთეულებმა გაატყავენ ჩვენი საბჭოთა კავშირის სიმდიდრე, ჩვენი მშრომელების ნაწვალები, ნატანჯი, ზავოდები, ქარხნები, გემსაშენები, პრივატიზაციით მიითვისენ ყველაფერი. და კი არიან თვითონაც გაჩათლახებულები და ხალხსაც აჩათლახებენ, იმიტომ რომ დასავლეთიდან მოდის ესწავლება თაყვანისცემა ფულის, მამონის. დასავლეთიდან მოდის ეგ ყველაფერი. ფული თუ გაქვს, ღმერთიც შენახარ. ასე არიან მაგ დამთხვეულები. ასე დღეში არიან მათ დამთხვეულები და ამისანა დღეში გვიგდებენ ჩვენ ხალხს, შეხედე, ქალი ქალს არ გავს, კაცი კაცს არ გავს. ეშმაკებს დაამსგავსენ ჩვენი ქალები. დაკოჟრილები დადიან ქუჩაში მუხლებზე და ჩუქილები ფულს თხოვულობენ და ამ გენის მუცლები არ გაძღა მილიარდობით. მილიარდობით და მულტიმილიონერები გვყავს ნახევარზე მეტი პარლამენტში. რომელ ქრისტიანობაზეა საუბარი, აქ მწვალებლობაზეა საუბარი. წაუგისხავ გოდებას ეხლა მაგენს მე ყველას. აგერ აი ჯოჯოხეთი რო აგვიშენენ, ხალხო, აქ ხალხს და ბავშვებს ნუ დაატარებთ. აქაური საჭმელი კიბოს აჩენს. კი არიან იმიტომ დაფენილები ჩვენი ბავშვები და ჩვენი მშობლები. ამის თანასაჭმელების ნაჭამი. გაიხსენეთ, აბა იყიდეთ აქ წვენი ან რამე იყიდეთ, წელიწადი არ გაფუჭდება ხალხო და საბჭოეთში ლიმონადი რო გეყიდა ორ-სამ დღეში ფუჭდებოდა, ნატურალური იყო და ნუ ყიდულობთ აქაურ საჭმელებს. ჩვენი ვითომ ბაღი გარედან გალამაზებული და შიგნით ობი და ჭუჭყი და ტალახია და ნაგავი და გაჭივრება. გარედან კია ლამაზი. გარედან კია ლამაზი, შიგნით ობი, ჭუჭყი, ნაგავი, ბოროტება, სიძულვილი, ერთმანეთის ბოღმა, ჩხუბი. გოდება თქვენთვის მთავრობა. უფალო, ვიამბორები შენ ფეხთა სავალს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე, მამხილებინი აღვირში მამები, ხვამსა ზედა ამსხვრიე მათი სულები, აგრძნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათთა ძეთა და იგრძნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა, კანდელი უბნელე ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გვტანჯავ ურჯულოთა ქართველთა, სული შენი ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასფრთისა სული დაიძლეს და განდიდეს სახელი შენი. მათი თესლი, ვასილისკოს მოდგმა მათი, გაწყვიტე ღმერთო ცეცხლით, ჭირით, კუპრით, დამატლე მათი ნაღვირალი, მოდგმა მოუნანიებლისა, პრემიერისა. ყველა ძაღლის მოდგმის არიან მაგენი. ყველა რაც საბჭოთა კავშირი დავანგრიეთ, მის მერე ყველა მოღალატეები გვყავს მთავრობაში. მოდგმა მოუნანიებლისა, მინისტრებისა, თურნავებისა, დავითაშვილებისა, ყველა მოდგმასა, მისისა არ გაახარო უფალო თუ გააგრძელებენ ცოდვაში ცხოვრებას. მოდგმა მოუნანიებლისა, დეპუტატებისა, დანამებისა. ნახევარზე მეტი მილიონერი გვყავს სპორტსმენს, რა უნდა დეპუტატად? რა უნდა სპორტსმენს დეპუტატად? მოდგმა მოუნანიებლისა, მოსამართლისა, ტყუილი წონისა, ნაკოლკებიანი მოსამართლეები გვყავს დღეს, ლაწირაკები. და საბჭოეთი რო იყო, ოჯახი თუ არ ეყოლებოდა მოსამართლეს კარგი შვილები, კარგი ცოლი, ისე მოსამართლედ არ დააყენებდნენ და დღეს ლაწირაკები გვყავს, ნაკოლკებიანი მოსამართლეები დაგვიყენენ ამ კუდიანებმა. ეგ ყველაფერი საბჭოეთი, სოციალიზმი რო დავანგრიეთ და კაპიტალს რო მიგვყიდნენ ჩვენმა მამებმა. კი ვართ მიყიდულები. კი ვართ მიყიდულები. გამსახურდიას ხელიც ურევია ამაში და კოსტავასიც რო იცოდეთ თქვენ. მაგენმა აიყოლიენ. მაგენი აიყოლიეს დასავლეთმა. რო უთხრეს დამოუკიდებლობაო, სად არის დამოუკიდებლობა? დამოუკიდებლობა არის სოციალი, რაც არის თანასწორება და დანარჩენი არის ეშმაკიმსახურება, კაპიტალი. და კი ვართ მიყიდულები ერთეულებმა გამდიდნენ ჩვენი მიწით. კარგი, ეს მოსამართლეები ვთქვი, მოდგმა მოუნანიებისა და ექიმებისა ფიცტეხილისა, ფულით რო ხალხი დაგვინევსეს. ჯოჯოხეთში დაიწვებით. იცით ეგ თქვენ რო ჯოჯოხეთი არსებობს, რამდენი ადამიანი ამბობს მაგას რო ჯოჯოხეთი არსებობს. რამდენიც გინდა იმდენს უნახია ჯოჯოხეთი და ჯოჯოხეთი არის და იქ დაიწובה თქვენი სულები, იმიტომ რომ ექიმებმა სული გაყიდნენ ფულზე, პროტოკოლებით დაკოდეს ხალხი და დასხილეს და დახოცეს და მოდგმა მოუნანიებლისა და გაპარსულისა ғდლისა, კიდე ღდელმა რო ხატება დაგმო უფლის. ნიფხავი რო სახეზე აიკრა, მაგენი არც ერთი არ არიან მღვდლები ხალხო და გაპარსულ მღვდლებთან ნუ დადიხართ, მაგენი მწვალებლები არიან, ანათემა მაგენს, მაგენი მღვდლები არ არიან, მაგენი არიან მგლებიც არ არიან, თხები არიან. მთის ქურქში. თხები გაიგე და ატყუილებენ სხვა არს, იმიტომ რომ მწყემსები არ არიან, მაგი პატიოსანი. გაიგეთ და ნუ გექნებათ მაგენთან ურთიერთობა. მღვდელი რო ღიპიანი მღვდელი რო მეტანიას არ გააკეთებს, იგი რა ის მღვდელია და რომელი ღიპიანი გინახია თქვენ მეტანიას რო აკეთებდეთ. გიორგი წავი ირა კომუნისტები რო ეკლესიებს შენ ძამია ცოტა გერევა. შენ ცოტა მოტკვილებული ხარ გიორგი, შენ გეხუტუნე. მასე არ იყო ძამია თორა დამირეკე და გაგაგებიებ მე შენ მაგას კომუნისტებმა რა დაანგრიეს. კომუნისტების დროს ვიყავით ჩვენ თუ ვიყავით, იმიტომ რომ თანასწორობა იყო და ეკლესიები არაფერი არ დაუნგრევიათ ძამიკო, შენ გეხუტონე. ანგრევდნენ და მორწმუნეებს სდევდნენ გზაზე, რას ვინ სდევდა ძამია, ვინ სდევდა? ბარე ორი ღუდელი დღეს არ არის კედელზე მისაყენებელი და დასახვრეტი? არ არის დღეს მისაყენებელი ბარე ორი ღუდელი კედელზე გონს მოდი ძამია, გონს. ერთი და ორი ცოდვა ყველგან არის, შენ გეხუტუნე. დღეს ბარე ორი ღუდელია კედელზე მისაყვანი ანაფორაში რო დადის, გიორგი. თუ ჩემი ძმა ხარ, ერთი თანასწორობა იყო და სინდისი და ნამუსი იყო და დღეს სინდისი და ნამუსი ფულში გაცვალენ ძამია. ბიჭვარი გადაისახე ძამია, შეხედე, ჩამოდი ერთი ქუთაისში ჩამოეთრიე რო ხარ წათრეული და ნახე რა დღეში ვართ აქანე ჩვენ. ჩვენი შვილები ჭიბგადმოყრილები დადიან. ნახე აბა რა დღეში არიან ფულით. დაადებილენ ხალხი. დაადებილენ ძამია, პატარა ბავშვები ბაბუებს ცოლებად მიყვებიან ფულის გულისა ძამია, შენ არ ყოფილხარ აქანე რა გენაღვლება. მაქანე კი გაქვს ვირივით გამუშავებენ კი და ფულს არ გაძლევენ. რა ის ფულს მოგცემ, ვინ მოგცემს ფულს სადაა ფული მას? მონებას ვტყავართ გაქცეული. ოღონ იმის კი არა, უფლის კი არა. ეშმაკის მონებათა ვართ ძამია, შენც რო იცოდე და მეც და ყველა ჩვენ. იმიტომ რომ სინდისი და ნამუსი მოგვპარეს ჩვენ ძამია. არა შენ ახლა თუ რაღაცას ზღაპრებს მიყვები ეკლესიებზე და იმაზე ძამია. დღესაც სტალინი მოსულია უკვე. დღესაც ბარეულ მღვდელს მიაყენებს კედელზე და მისაყენებელია. მილიონერი მღვდელი შენ სად გინახია ძამია? დაფიქრდი ერთი ბიჭო. დაფიქრდი გიორგი. მილიონერი მღვდელი უნდა არსებობდეს და დღეს 50-ზე მეუფეზე მეტი არის და ნახევარი თუ 17 თუ 20 მილიონერია ოფიციალური. გაიგე ძამია? ოფიციალური მილიონერია და რო სად არის ეგი ქრისტიანობა, ძამია, ეგია ქრისტიანობა? ეგია მწვალებლობა, შენ გეხუტუნე. კარგით, აბა დაგემშვიდობებით, გოდება კი ვთქვი. დანარჩენ ლოცვებს კი ვკითხულობ კიდე და გამოდით და ვილაპარაკოთ. და ნელა-ნელა ხალხს ვასწავლოთ, სინდისი და ნამუსი გავახსენოთ, ყველა მიცის, მაგრამ აყოლილი არიან ცრუ მამებს და ცრუ დედებს. საბერნელს მოვლილ ბოზებს. ველეშაპები რო ახატიათ ქალებს. არ უნდა არსებობდეს რა ძამი, ალბათ ჩემსკენ ახარ, შენ კი ვიცი ხო? ცუდი ბიჭი არ ახარ შენ. კაი ძამი, მიყვარხართ აბა დროებით, ღმერთი გფარავდეს. კარგად არ უნდა კარგად ვიყვეთ, კარგად კიდე შემოგეხმიანებით დროებით. აგერ ემიგრანტებო. ჩვენი ქუთაისი ჩამოდით, ძამია, ჩამოდით, მაქაურ ფულს მადლი აღარა აქვს, აქ ერთობა ჭირდება საქართველოს. თბილისი საშველია, თბილისი თლათ ეშმაკის ბუდედ იქცა ხალხო. თბილისში რო გაიარო, ბავშვებს ფერადი თმებით დადიან, საყურეები ყველგან უკეთიათ, ხო, რა არ გინახია? რა გეჩმუშავება, რა გედასწავლეთება. კარგი დროებით მიყვარხართ.